გამარჯობა მეგობრებო, თქვენთან ისევ ალექსია, მოგესალმებით ახალ ვიდეოში. მოკლედ ესეთი რაღაცა გადაწყდა, რომ ამ არხზე დავდებ ხოლმე რეაქტებს, რასაც სტრიმებზე ვარეაქტებ ხოლმე და სხვა საინტერესო სტრიმებიდან ჰაილაითებს და მომენტებს. ამის გარდა ამ არხზეც გავსტრიმობ ხოლმე გეიმინგ რაღაცეებს, მოკლედ გამოიწერეთ აუცილებლად, ზარის ფუნქცია ჩართეთ, რომ არ გამოტოვოთ ნოტიფიკაციები. დანარჩენი ყველაფერი აღწერაში იქნება, რავი, Instagram-ი, მთავარი არხი, Telegram-ი, ასე შემდეგ, ყველაფერი აღწერაში არის, ვისაც მოგესურვებათ. რაც მთავარი არის Discord-ი, Discord-ში აუცილებლად გაწევრიანდით, გეტყვით ეხლა უცებ აგიხსნით რატო რა. ანუ ბევრისგან მსმენია, რომ ჩანაწერში გინდათ სტრიმების ყურება ხოლმე, იმიტომ რომ რაღაცები გაინტერესებთ, ან ზოგადად ვერ ასწრებთ ლაივში ყურებას სტრიმის და ჩანაწერში გინდათ ნახვა, ხო და მეინ არხზე როცა ვსტრიმავ ვერ ვტოვებ ამასთან ჩანაწერში და ანუ ამ არხზეც გადავწყვიტე რომ არ დავტოვო ხოლმე, იმიტომ რომ არხს ალგორითმს უფუჭებს, მარტივად რო გითხრათ. და მოკლედ unlisted-ზე ვტოვებ და ჩანაწერში ვისაც გინდათ სტრიმების ნახვა, აი აქ იქნება ყველაფერი, ჩემ Discord-ში შეგიძლიათ გაწევრიანდეთ, რომლის ლინკი იქნება პირველ ხაზად აღწერაში. აი აქ არის ჩანელი, სადაც სტრიმების ნოტიფიკაციები მოდის და აქ არის ყველა ლინკი, შეგიძლიათ გადახვიდეთ, ესე გახსნათ და აქ მიკროფონი ჩართულია, ხო, აი ესე unlisted-ზე იქნება ჩემი სტრიმი, ასე რომ შეგეძლებათ იქიდან ყურება. მადლობა ძალიან დიდი. ახლა კი შეგვიძლია გადავინაცვლოთ უკვე უშუალოდ რეაქციაზე. არ დაგავიწყდეთ წინასწარ დალაიქება, არხის გამოწერა თუ ჯერ არ გაქვთ გამოწერილი და დავიწყეთ. კაროჩე, ჰა, მოდით, რა დაიდო ეგეთი. 3 საათში რომ 17,000 ნახვა აქვს, მაშინ რაღაცა კარგია, ლეცი. მე კარგი მეხსიერება მაქვს ზოგადად. არტისტები, ჩემგან ხელმარჯვნივ ვა, დღეს არ ღრიალებს ძალიან. აუ, შიო რა კაცია. მაგარი ბითია. უკვე აქედანვე. ნუ ჯერ დასაწყისი. უკვე ეს სინთეზატორები უკვე არ მისწორდება. მაგრამ ბითი ვნახოთ როგორია. დაფასდა არა. ტიპოს მოუქი მოუდია ღარაკ რაღაცა კანალებს ვიარ იციან ამათ მანკაცობა და მხრების გაკვები იქ სადაც კამერებია და ამ პუბლიკანტის უქმნის შუმზე რო დაინახა მოსკამ რო ლულა აკვრია მაშინ ამუშავდა ეს დედა მოწნული ფულ და პოსტ მოუქის გულში ატყვია ჩემი ლირიკა არის ბაზილიკა ამ ქილი გასწორები მიმი არ შემოგიყვე დაგეწყება დილიდანვე გაკვეთილი მოსკა ხან განგსტერი ხან კეთილი კამინუს ტრიპინებ ძლილია მოხსენით ქამარია მას ისხვილია აუ აი უკეთესად ანუ რო არ გაწითლებულიყო და ჰაერი რო არ იმას ექნა ძე ზედმეტად ბევრი არ ეხმარა და სწორ დროს რო ჩაესუნთქა ძალიან თესლი იქნებოდა, მაგრამ აი რაღაც გააფუჭა სადღაც. განგსტერი ხან კეთილი კამინუს ტრიპინებ ძლილია მოხსენით ქამარია მას ისხვილია გავლელი სომერი ტუ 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 და რეპერი ბიჭები ტირიან ჩაირეს ბანკის რეკლამაში დაუძახეს ქონდა გადაღებები და ბანერები დამქმნელი რეჟისორები ქორეოგრაფები სცენარი და კამერები KFC-ს ტიპებმა კამი მანქანაში ჩატენეს ორი ფრთა აჭამეს ერთი კამერა მიუგდეს და თავში წამოარტყეს გარეპე გარეპე შეყლეო ტრეკიდან რო შეგაგინებენ უბრალოდ გარეპე გარეპე შეყლეო ბერს რო მოგიგებენ მერე მაგ ტიპებზეც გარეპე გარეპე შეყლეო კი არა ვიღაცა ხალხოდ რო გაგინებს დარეკე ან შენც მანკად მიბაძე და კიდე პირში რომ არ მოგცენ ეგ პირი დაკეტე თუ ჩავდე კილერ მოდ რა დაფეთება მთელი ტაუნ ჩავაქრე შუქი ჩავშალე შაუ თქვენაირეთ ბავშვობაში ვაყევდი ფაუნს რა იცი თუ რეპი შენ დადებილო შენ კუაშ ნირო წინ მიდგეს თქვენი ბელადი თორე თქვენ მაგარ მიზანებით მიდი ბოტანური ვესი ისევ შენაჯუნი. შენ კი მუსიკოსო ყლეო ხო ამბობდი სეზონზე ვაფშე არ გამოვალ მეო შენს გარდა რამდენი ამბობდა არ გამოვალ მეო არ გამოვალ მეო არ გამოვალ მეო ყველა რეპერი სიტყვას როგორ ახტება კოა რაღაცა იჯიდება აპასნი B2B სეზონი არა წუთში დარგვი ვის უნდა 20000 რამდენ გავს ტენი ამ ბაზარს ბიჟუტერიას ოქროს ფასად მოსკაც მაკაცებს ყიდით ილარად მოგიტყან ჰაიპზე დაშვილი ბანდა. კამი შენ მართლა რა ბასრი ენა გქონია ამ მართლა არ ველოდი ძმაკაც რამდენ ყლე ქალას არ ჩავხადე ტრუსიკი სულ ყველა მუტელ და სერილი დამხვდა კამის არაფერი გასდი. ეს ლაინი რა საზიჟღრობა იყო, რა შუაში იყო? ჩესტი ჩისტი ქართული მაგრამ რამდენიც გინდა აჭვი თუ ბიტია ჩართული. შენ მეზობლის დედას ყნავ და ამას ასმენინებ ბავშვ მე მეზობლის დედას სულ ავატანებ ძიმე ჯარ არა spit game და ვაზნიშიას და it's gonna rain. თვითონ და წილი და მიიღე ძელი თავში და შეყო დარჩები ლეინ. შენი სრიპინე შენი ყვირე ვეი მაგ რეალი ძვერსად გამიკაწრე. სხვის ხმით იტირე პირველად მოსკა რეპერის ნახევარი დაიბადე. მოხდარ პანიკებში დამიდეგი ბალი ბექში კამი ბარი ბექში რა შავია კეთობაში კალი ფერში ნიკა ვიცი ბალი გაგალო შენ არიელში შენ იმენა პატარა ხარ ჩეჩი პატარა ხარ მე ვარ ნიკის ვაკაცი მაგრამ შენ თუ მართლა ნიკის ვაკაცი. Right, not bad, not bad. სად არის ნიკი თუ ჩაჩა შეყლეო იცი ქვე თუ ჩაჩა დაბრას მოაწები და თუ ჩაჩა კოამ გაუგიბა ერთი მაგის მერე ფლოუში ჩარჩა რა თუ ჩაჩა ხო არ გამოყლევ და მესმის და გადაკეჭვ ანატოლებს ხო დაიხანახეთ როგორ ჟიმავ კუა მონოჰოლში შენ თანამშრომლებს რაუნდი. კაროჩე, ცოტა რაღაცა ლაინები. წამეკრინჯა, იმიტომ რომ ნუ ისეთი რაღაცა შკოლნიკური ისინი იყო, შეურაცხყოფები ეგრე ვთქვათ რა, აი ისევ ის ბაზარი იყო, მოიცი ეს ვინ შემოვიდა. ცოტა შკოლნიკური შეურაცხყოფები მკრინჯავს ხოლმე რა, ის შედებილო რაღაც ეგეთები. ერთი ძალიან საზიზღარი ლაინი ქონდათ. შიოს აი ეს ბოლო იმაში ტექსტი არ მესმოდა, იმიტომ რომ ძალიან ტეხავდა და ანუ ხმას და იმას და ცოტა დიქცია აკლია. ბოტანიკოს სუნთქვის დამუღამება აკლია, დანარჩენში კარგები არიან. ნე. ეგრე ვიტყვი. ვსო, ამათზე ეხლა ვნახოთ. ამათ არ ეშლებათ, ამათ საუკეთესო სინქრონი აქვთ. ამათ ზოგადად არასდროს არაფერი არ ეშლებათ, არც შესრულება, არც ლირიკა, არაფერი. ეხლა ჩემი აზრით ამ ბიტს მოკლავენ. პროსტო ვარაუდია. ისეთი ბიტია რომ უნდა მოკლან. Let's see. ეი იოუ! პირველი რაუნდი! არტისტები, ჩემგან ხელმარცხნივ შევქმნათ ხმაური! ჯერ არ ჩარ. დავაი გავუშვი. ანუ იმას ვიძახი, რომ ცუდი არ იყო, დანარჩენი კაიში ვგულისხმობ, რომ ცუდი არ იყო. პროსტა რაღაცა კონკრეტულ მომენტებზე ვანიშნე, რომ ამას ეს აკლია, იმას ეს აკლია და ერთი ორი ლაინი ის იყო და ცოტა ფანჩი და იმისი რა ქვია, ნუ ხო ფანჩებს ვეძახ, შეურაცხყოფა რაც არის აი ეს ფანჩები, ცოტა რამოდენიმე ცოტა კრინჯი იყო და აკლდა, დანარჩენი კაი იყო შესრულებაში და ყველაფერში და ხო, ეგ ვიგულისხმე. ხმას მეც რაღა უნდა აუწიო მაქსიმუმზე მაქვს. ამათი დიქცია კატასტროფადან მოდით ამაში ჩავუტაროთ და ვინც ამ ბეტში ვრდა არ ბილოს და ეყლე იყოს სამუდამოდ. არ ვიპტები და უარე განდაგანა სადაც კი ჯიბგირი შემესია. შესლა შეშალა ნო. კატასტროფადან მოდით ამაში ჩავუტაროთ და ვინც ამ ბეტში ვრდა არ ბილოს და ეყლე იყოს სამუდამოდ. არ ვიპტები და უარე განდაგანა სადაც კი ჯიბგირი შემესია. პრევენცია მათი ზუსტად ეს ვერსია ბალუდა მაუგლის ყლე ვერსია. გავასინჯე ფანჩების გემოსაც, მაგრამ ვანახოთ დროპი ბიჭებს. მოსკას ჩვევია თესლო ჩემოსვლა, მე კი მოხსობი ვაშუპებ ბიჭებს. Flow ერთი that's all. ვიცი გინდა შვილობა თლირო და კითხვა. შენი კარიერის ნაწილია ჩემი flow. აბა შეეცადე ეს რომ მოიპარო. ჰო ვინ ხარ შენ? ჩემი flow-ა Black Mamba თუ გინახავს ეს სტამბა. ვიცი ყლეობას ბედავს და რას გახდები კენტავრთან. Yeah, ცოტა მოსაწყენი თან ეს პართიდან თათი ჩაწიე ჩემგან 1000. ვერ მიიღებ მაგრამ დაჯმას მადლიანს. მოგასმენინებ გნახავ დარდიანს. თავში რაც გაგიელვებს უყველაფრის არ გინდა თქმა. და ისე არ ქნა რომ შენს პირში ბავშვთა სახლი გავხსნა. ურიჭავებს მე რო ვლახავ, შენ არ იცი რა ამის ფასი. შენ უბრალოდ დიდი ყლეობა ხარ, შენ კი ამის მოკლე შინაარსი. ფანჩი კარგი აქვთ, შესრულებაზე ვერ ვიტყვი რომ ძალიან მომწონს. ბიტი ვერ მოკლეს. ჯერჯერობით, მაგრამ ანუ flow და რაღაცა ვერ დავამუღამე რა. მაგრამ ფანჩი ამათ აქვთ ფანჩი, იმათთან შედარებით იქ იმედად საბავშვო ბაღი იყო. აქ ფანჩია. ვერ გაჯავს ამაში რა არის ჩემი ბრალი. მე ვარ სფეროს დვალი შვილი, შენ კი ნინა დრამას გამოყლევებული ქმარი. უე, ტიკი ტაკა ბრძელო გასკილი, ნახე flow ნამდვილი. ცოტა გვერდიდან გივი, ბეტ შეჯახიდა რო პარაკლის. და გავიწყდა ერთი რამე შეუძლებელია შენ რო დროზე გამიგაჩო და ეს დარბაზი ჩემია ვიცი თავისთვის რო კოშკებია უშენებია აუტანელია შენ ხო იცი ერთი შედეგია. კაცი ბოტანიკა, კაცი წვილი, კაცი ლირიკა და კაცი სქილი, კაცი აურა და კაცი სტილი მერე რა რო არ უსმენს კაცი შვილი. აი ეხლა უკეთესია. რამით აბა, მაგრამ მაგისათვის ტვინი გინდა გრამი. მიდი თქვე ორიგინალურო სირებო. აბა კამის გაურიცმეთ სკამი. ხუთიდან სამი ბეტლი რო წააგე, მივხვდი ასეთია დებულება. იმდენ კაცყავ ხარ მოწყნული ბიჭო რომ მასხულიასაც შეშურდება. და თუ მართლა ხარ ბოტანიკოსი და ვარდი რო დავთესო აქ შენა მოხვალ და თუ კი გაზარდე რაიმე ყვავილი მე მაგ ყვავილების გამზდელი მოვტყარ. ვიცი რთულია ფიქრობ პიზდეცი ხარ მეტი როგორ ღა გაგაგებინო ყველა ლაინი ფანჩლაინი თუ გაქვს შენაირ ჩემ ტყვანს რა შევაგინო იმის მაგივ რადგან ვითარდე შენ უფრო ფუჭდები ისე როგორც იმპოტენტი არავის არ უდგები. და ამ სქილებს ვერავინ მომპარავს უკვე სამი თაობა გენშია. თქვენ ხართ ტელეფონის ნოუთები რადგან ყველა ჩემი ვერსი თქვენშია. კარგად ჩაიბეჟდე ერთი რამე მოდი სასწაული გინდა ვიცი მოხდეს შენი პირის ერთადერთი სარგებელი ვისაც აუდგება პირში მოქცეს. მოგიტყანე კალბარდიანი გზა რატო გადაწყვიტე რომ ხარ ბოტანიკოსი ვარ ამათ იმპოსი ბიდიებში შევყარე ყველა ძაღლები ვით მოვა ბიტროსი უთხარი წერე ტრავმუნდები ბავშვებო იცოდეთ ჯერ პროსტა გავარჯიშებთ საუნდჩეკზე შიოს ფერი წაუვიდა მეთქი პივიპიში არ გაგიშვებ კიდე ჩაგიდა რომ თუ ჩა ჩა აღდელი აქ ჩა ჩა ადერც ვერ გაგაჩა შადგან აბუ ჩა ჩა. საიდან. რადგან გაგაბეზია ამდენი ფიქრობ, მომიგებ თხოვსაც გავდენი მორიგით უკანა ხარ გიხმარ და გავკრები, ჩემი წყალობით ხარ მკვიმებიზე ბავშვები, შენ მართლა ხარ ბოტანიკოსი, ექს საქციელი გინდოდა გაგეპრავებინა, გინდოდა წამეგო და მაგ ჩემი წაგებით ბევრი თესლი გაგეხარებინა. ბიჭო, ფანჩით გაიქერა ძალიან. ფანჩი კარგი ქონდათ. ბიტ არც ბითი არ მომეწონა თავიდანვე ვთქვი, აი პირველი 5 წამი მოусმინე ბითის, ეგრე ვთქვი რომ ყრება თქო, მაგრამ არც ეცადნენ რომ კარგად დამჯდარიყვნენ ბიტზე ან მოეკლათ ან რაღაც ეგეთი რა. პროსტა basic performance იყო, მაგრამ აი ფანჩმა ძალიან გაქერა რა, კაი იყო. პირველი რაუნდი ამათი არის კამი მოსკვა დაოდალში. კამი რატო გინდა ისი ბაზრო რისიც არ გაქვს. ბითი not bad, ანუ სინთეზატორი მომწონს, მაგრამ დასარტყამები არ მომწონს აქ, რა ვიცი. ტრაკი ვარ კეთილში ჩემი გაზრდილი ბავშვი იყო სულ რო გირტყავდა თავში. კამერებმა გააჩვან და შენი თავი მაიტა, რამე ზედმეტი და სხვა თუ დაგადგები ბაითთან. თქვენ თუ ოთახებში გაიზარდეთ ქუჩა საიდან ბოტან ამეს რეპერი ბიჭები გასაიმა. პრობლემები გაქვს ბევრი რას მღერი, ეს ქათმები ვიღებ დავტენი დავტენი, ესეთი ტიპები მოგროვდით რამდენი, რო ჩაიჯვათ გავჩრა რომელი კაბელი. ბავშვობიდან ჩემი თავი შავი გზებით გამაქვს, გეხვეწები მუტელი ვით არ დამიდგა დრამა. ყველას გვახსოვს ყლე რო გირტყა 16 წლის მამა. გაიყვანენ სტრიმებზე და მოგიტყნავენ დამას. თქვენი ფლოუ ცხელი, ჩემი ფლოუ პაპანაქება. თქვენი ენები სულ რატო ტრიალებენ ტრაკებთან? რაც ვერ გადაყლაპეთ სახეზე გრჩებოდა ლაქებად. მოსკა უკეთ მოგიყვები რო გახდები ამხელა. მოსკა როგორ არ მოგბეზრდა სულ ყველასთან ბრატობა. ყველა სხვა რაღაცას ეტყვის კარგი ტიპი გამოვა. შენ ხარ ორ პროჭა ადამიან, კუილის დროს ერთზე აიფარე თით ცვეთში სალამური გამოხვა. What the fuck? გაუდის ეს ბები მაგ და მოსკა დუმს, აგინეს კამის მაგ და მოსკა დუმს, აგინეს ბოის მაგ და მოსკა დუმს, ყოველთვის დუმს, არ ვიცი შენზე რა ვიფასო, ყველა გიხმარა მაგრამ მოსკა რატომ ასდუმს? ჩემის კამის მადილით, რა ხდება თურმე ჩემი ჩაიდანი დუღს ერთი ყველგან ნეიტრალი ცვეთში მეორე ყველგან ყლე როგორც ჩანს ადგება მასა დასავლეთიდან და მიიცვლის მისამართს გაუფრთხილდი მხარს ფინალზე რა კარგად მღეროდი, რატომ არ მოხვდე ხა ხელი მას კაი ბოლო დაასყლე მანერებს რაღაცნაირად ხო გადაეჩეოდი. აბარა ბაზარია ეგრევე ბახდა ბახრა back to back ხო ამათთვის თავზარია მოსკარა. ბიჭო, მე ერთი რაღაცა დავამუღამე, შიო როგორც ტეხავს იმას, რა ქვია, სიტყვებს, ანუ რა ქვია იმას? ანუ რაღაცა კონკრეტულ მარცვალზე რო ხვდება ის. აი არ მომწონს მაგას როგორ აკეთებს რა და იცი ვის მაგონებს? სლეინი, იცით? სანტიუფტივი რო იყო ადრე. ეგ ხომ მუსიკას ჩალიჩევდა რაღაც, აი ეგეც მასე აკეთებდა რა. აი არ ასწორებდა ეგ რა. ერთადერთი რაც არ მისწორდება ეგ არის, დანარჩენი ნორმ. ანუ კივით, ნუ მიყურებენ ნოტივით, ხარ შემოსილი მოკლე მოტივით. იმენა ორ პროჭა MC ყველას ყლეზე რატომ იკიდები ბრელო კივით? რა ხდება ხო რა ხდება ეს ბიტი მოხდება ხო რა ხდება ხო პიტა წიტონი გოუთი მოუში არ და გეგმაში თქვენი დაგდება შეთაუნება ერთი შეგით გამოს მე აღკიზნა კი არა ძმა. დაგვერდით მეორეა ბაგრინი ბანი სიცავს აბეთა წაასხავ და მერე კუახელ ფასებს აღარ დაგირიცხავთ. Yeah. აუ, რა ქვია, აუ, უნდა გავიხსენო იმენა რა ქვია. კაროჩე, ხო, მახვილი. აი მახვილს სვავს არასწორედ. და უფრო სწორედ, შეიძლება არასწორედ კი არა, ისე სვავს მახვილს, რომ არ მომწონს რა, ანუ არ უხდება. Wanna be Yung Lean, მაგას ეგ ვიფიქრე იმაზე, ბეთლის დასაწყისში ბოტანიკოსზე, პროსტა არ ვთქვი, იმენა აი საიანგლინო დასაწყისი იყო რა. კაი, დავაი. აბა ამ ბიტზე რას იზავენ ესენი? მე მგონი ესენი ეხა ამათთვის რაღაც პონტში ისეთი ოპონენტი არიან ბოტანიკოსი და შიო, რომ ძალიან დიდი ეფორტი არ ჩადეს პირველ რაუნდში, მეორე რაუნდში მაინტერესებს რას იზავენ. არტისტები ჩემგან ხელმარცხნივ! Yeah. ვარ კეთილი. მან დარბაზში სიგარეტის მოწევა შეიძლება? What the fuck is going on? რა ალარმ, რა დილის 8 საათი, ხო არ გამოყევდი. რა 8 აპრილი, ხო რა ჭირს ამ ტელეფონს? ვარ კეთილი. ვარ კეთილი. შენი კეტო არი ვარ კეთილი, უნდა ჩაგიტარო გაკვეთილი, ბაჯიც რო არ მქონდეს შვილო გახდე ფთილი, როცა მშვიდობის ხიდი გაქვს ჩატეხილი. ვარ ფლოუს მანქანა დატენილი, არ გადამეყობა თორე გადაგივლი, მე მინდოდა ოპონენტი დახვეწილი, როგორც დედალი მგელი ხარ ატეხილი. თითს გავატკაცუნებ გაქრები თქვენი ლაინები, არავის ეს კაი იყო. და მე ტონი სტარკის უსაქმური დედა შევეცი თუ კი თქვენ დაგაბრუნებთ. არავის არ უნდა შენ გვერდით გაჩითვა, არავინ ტელეფონს აღარ იღებდა. ანა კარენინა რომ ყოფილიყავი მატარებელი თავს აგარ იდებდა. კლავ ამ ემსებზე ბუნებრივი ძალები თითქოს ისევ ისე ბრუნდები პრაიმში მუთელი ბიჭი ხარ უსწრებ მოვლენებს და ენას ვერ აჩერებ ტიკტოკის ლაივში ჰა. შენ კი მომისმინე ბიჭო, იცოდე არ გამაგიჟო. კამერა რო დაინახე გამოყლევდი და ენაზეც მეტად არა ვარჯიშო თორე წაგაჭრი ერთხელ ხო გადარჩი როცა დაგირეკა მოსკამ რატოა ბარბაცდი ფეხის ნასოსი ვითხარ გამიბერე ზაპასი 433 ჯერ შეგეციდალ შენ დაგაცდი. Yeah, და სანამ გჯერა რომ მოხვედი აქ და მთელი PvP გადაჭამე, დროა ხელი კრა და გაგაღვიძო გააჯვი სახლში და ფაფა ჭამე. შენი საქციელი თუ არ აკონტროლე ტრაკში გაიკეთე ეგ ნიჭი, შენ გამო შიომ რო ბოდიში მიხადა აი მაგიტო ხარ ყლე ბიჭი. აშკარად ხო გინდოდა რო გქონოდა სუსტი რაუნდები, მაგრამ ეგრე თუ გინდოდა კამი რატო გააბრაზე? ბევრი ვიცი თქვენაირად ბატაობ და მარტებია ჩვენი პარა დანარჩენი შენი წია ფასე ია. შენ ახლა ცხრენი გიდუხს ხო და მომისმინე შვილო, შენნაირს ვიშვილებ რო ხელ მეორედ გავაშვილო. მიდი გადაიმალე, გადაიფარე საბანი, ვიცი რომ გადაგიარე, აქ არის ჩვენი ბაზარი და თუ კი არ აღიარე, გადაიტარე თავზარი, ვიცი სურვილებს რომ ისრულებდა ჩემი ლამპარი. თან ზის თან გრის იტყნავს არა მარა რაც წერა აღწერა ნახევარი გადაყარა. ბავშვებო ჰიპ-ჰოპში არ იცი თანაბანა გაწელა ჭუჭუ და იმედები დაამყარა. ვერ მოგვიგებ მართლა გეუბნები ვერ მოგვიგებ წადი სახლში შვილო ვერ მოგვიგებ მიკროფონს დავდებ და ვერ მოგვიგებ ვერ მოგვიგებ. როგორ გავაჩუმო ეს ბიჭები, უნდა გამეთიშა მგონი ფირი. ბეთლი ჟადო ქარი ერთი აიფონიდან გამოვიყვანე ორი სირი. და თუ გონია რომ გადავიღალე, მაშინ დაითვალე ყოველი დღე. შენ შეგიძლია მოჭამო დრო, მაგრამ არ ეცადო მომჭამო. შენთვის მაქვს ერთი შეთავაზება, სიხარულისგან გინდ იყვირო. რამდენჯერაც დღეს პირს გააღებ, იმდენჯერ მოგცემენ პირში შვილო. მე რომ ეთქვა არა ხო იცი სეზონში მართლა არავინ რო არ აგიყვანდათ პროსტა ვუდუს თოჯინები ხართ რო ხვდებით რა ხდება ახლებო და გამიგმართავთ მოგითხრა ყველა ფრაზას დამაჯერებლად იცოდე თუ კი რამე გაგივარდა დღემდე ვაჟიშვილი ხარ ასე მგონია აბა ბოზებში შენ ვინ წაგიყვანდა. Yeah, მარტივად შეუკარი თემა ბიჭებს არ გავართულე, ან საერთოდ შენ არა, კაი იყო. ყევხარ და გამომრჩა რაღაც რაც რაუნდში არ დავასრულე. მილოვასთან დაამტკიცე პათოლოგი ყლე ხარ. კაი იყო. ეს აღო. всё, ხელები ამიწევია, ესეც მაგათია. ორი რაუნდი მოუგეს. Easy. სად ვართ გავაგრძელოთ? თან ეს ძალიან დიდი ფორით მოუგეს, აი ძალიან საღო. მესამე რაუნდი! არტისტები, ჩემგან ხელმარჯვნივ! დაგვიბრუნდა მოინდო მაუდრე. ეს რა ბითია? ეს რა არის ძმა? არ გამომაყდოთ. თოკა მახსენე რატო ხარ მეტის მეტად უზრდელი? შენ ვერასოდეს გამოიწობ რა ვიფიქრე მე გოშა ტორტი მოთხოვე და გოშამ დაგახვედე წყლე ხო არ დაგახვედე ზახვას დაკეტებინებდი ყარფულას დაწყობინებდი წელოდი ორი მილიკან და ვიწე ბინიდან და ქაჩინი გამნუტირი ხარ კოას ტოპალა თავზე შენა ბოზარი ტილი ხარ და დღეიდან ჩემი და პოდას გაჩემული პირი ხარ ბაზა რაცა გისმე ყურსას მედი მილა გავს ეს ვიც და გავს და ვიც და გავხარ ყველა კითხავს პანჩი უტრაჩი ჯერ გახარე კაქტუსი ტრაჩი და მერე ბანი მოგიჭვათ ბლაკში. გამოხვედი ერთხელ კაი დაიმცირე თავი. გამოხვედი ორჯერ კაი დაიმცირე თავი. კაი რომ ყველა გიტყვა დაჟე გაიგიჟე თავი მაგას მოუგეო იმდენი შენ რა გითხარი გამიბანი დაგვიდგესო იტირე დაგიყენეს ბანი და ეგრე ფერობა გიტირა მერე გოჩამ დამაიქმა აქედან და იქიდან მიხესილები დაკვეთილები ბინობს. რაღაც პონტში ცალკე ბითი იმის რეპის გარეშე რაღაც პონტში არ არის ცუდი, რო რამე, მარა აი. შენ მახსოვს მე შენი გოლია კონტროლე ტონი ხმაზე მურა და თუ ტიპი პედექტონი როგორ მოგეწონა ჩემი შენი ფონი. ჯერ თვი ჰიპ მერე ჰოპ მის მერე პირფერე პოზეს როლის ლიდერებო. თქვენ ქინდერებო. თქვენ ცისფერებო. თქვენ კლიტორებო. თქვენ პიდერებო. აუ ეს რა პანჩებია, თქვენ ცისფერებო, ანუ ბრო what? კაი. თქვენ ცისფერებო, თქვენ ცუდებო თქვენ. თქვენ დამპლებო. შენ ცისფერო შენ, შენ დამპალო ცისფერო შენ. ვაუ, პანჩი. აქანაო შენი გიჟი თავი. აქანავე შენი გიჟი თავი აქანავე. შე ბანძო, შე ცუდო, შე არარაობა. აი ესეთი პანჩია. შენი გიჟი თავი. ტრაკებო. აქანავე შენი გიჟი თავი. ბიჭო შენ ჩუკა პიკაჩუ ბიჭო. ანუ აი პანჩი ან ბოდიში ეხა ისევ ეწყინება იმას, შიოს ისევ უნდა ეწყინოს ეხა და ისევ დამაანფოლოვებს Instagram-ზე, მაგრამ ანუ არ შემიძლია არ ვთქვა. ანუ ამ ბეთლში პანჩი მარცხენა მხრიდან 1 2 იყო, ალბათ ისიც რაღაცა ცოტა ისეთი იყო. დანარჩენი წყალი იყო. აქეთა მხრიდან პირველი რაუნდი იმენასრულიად პანჩზე გაიქერა კამი და მოსკა, მეორე რაუნდში შესრულება ქონდათ ძალიან თესლი. მესამე ჯერ არ ვიცი, ვნახოთ. ბიჭო შენ შემოვარდი ყველა ძირცოზე რომელმა იბაზა ბოტანიკოზე. ამა თუ ამა თუ ამა თუ ამა თუ ამა გეყავს ხელს დააფარეთ პოზებს. ვინც ხეს გავდა ყველა მებაღეს არ გავდა. ყვავილებს რომ წყავს სიმხელებით ადრე კლავდა. ასეთია სტილი რა ძილი ვაკეთებ შეშლილი ვარ. მიშ ხელთა მუხტები შექსპირი ვარ. შიო შენ რა შეშლილი ხარ? ბოტა შენ რა შეშლილი ხარ? შემოვარდი ბიჭი ბასრი ვისი ხარ პატარა ბიჭი ვისვე ბასრო ვინმე კაც პატარებთან რავი კაცო შავი ხადო და მაქსიმუმ გამიკაცო. ორივე ამ ერთად სტამინას ორივე ესეთად გასხლევინებ კაი და საქმე იმაშია სულ ყველას პატარა ძმებო მაგათ უკეთესად ვერ გამეცადინა. მე ყველა ტაიპი ტაიპი მერე ბაიტი ბაიტი ერთგვარზე კაიფი კაიფი კიდე ჰაიპი ჰაიპი. შესრულება ცუდი არა აქვთ. ფანჩი არა აქვთ პროსტა რა. და ხო რა იმის მახვილის თემები აქვს შიოს პრობლემად და იმას სულ თქვა აქ რა. ეს მოგიპაწაგება გადამიჯიპინა მარ მარ მაგ ვაინი მაინც აღარ არ იყო ტაიმი მან ნახე პანჩლაინი მე დღეს თქვენ ორზე დღეს რო გჯობი ხარ ჩვენ ესენი ჯობიან შეჩემა. აი ჩემ ყლეს დიდა მეტი აი ჩემ ყლეს ერთი დამიყენეს ორივე ბოზ არის ერთი დაგიტოვენ კატას და მერე იწამეთ მერთ მანამდე ცვეჩ თქვენი არ გვესმით შენი ისევე დროპი და პინო ბაზარი გვაცადე რა ტვინი მოტყანი იდეებიდან ბიჭები მოყარეთ რომ დავატარ მთელი ოცდარი რაუნდი. მესამე რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარცხნივ! და ეს დასაწყისი იწყება თქვენიდან კეჭის ხრაზე რო წაგივიდათ ფერი. ჩვენი სახელები როცა მოვიდა ვიცი რო თქვენიც ჩაიქნიეთ ხელი. მე კიდე ვერ დამაჯერებ მაგ ზღაპარს პირველი სხვა პარას დაადგი თვალი. კიდო და მარტივი მოგება გეში რო და რო შეხვდებოდა მოსკა და კამი. უა! ეჭვი მებარება გამაოცო რამით, მაგრამ მათემატიკა ისწავლებ პაჩაბი რო დაკეთვალა. ჩვენი შედარება არ იქნება წესი, მაგრამ ცოტა უტვინო გამოგათებას რო არ გაეცალა, არ მეცალა. და მეწერა შენზე, მე მეზარება შენ კი ოსებობა დღეზე. ერთი რამე მაწუხებდა დღემდე, ყლეობა არ რომ მომიწია წერა თქვენზე. თუ გამოიტან ტექნიკურ რაუნდებს და მიჯერ ეგ სჭირდება მეტი ყური. სპორტის სასახლის გვერდით თუ კი ფირჟაობ იმას არ ნიშნავს ხარ ტექნიკური. სრული სერიოზულობით ვიძახი და არავინ არ ცადოს რო გაიცინოს. ყლეები შემოეშიმნები ვიპის როგორც ინდოელების სამედიცინოს. და თუ ჯერაც ვერ გაიგე მოსაგებად რა არის საჭირო დავდე შოუ. ეს დედა მოწყდული თვითონ ორგანიზაცია გეუბნება flow flow. გზიდან აგიყვანეთ ბედზე მოგიყვანეთ დაბოლილები ხართ მგონი მართლა. თქვენ გადაგარჩინათ იაღოვამ და გადაწყვიტეთ პირველი ვის მივართვა. თუ კიდე მე განახებ როგორ უნდა წერო მე მაგდის ნოუთი კი ხელი მოაწერო. ხალხი ამბობს შოუ და მაღალ უამპერო. კეიდი ვარ და ეს დაკითაზე დაგატერო. ჩემი ხმაა თვითონ მეტალი და ვანდო. უნდა ვანახო ყველას ნება თუ რას ფლობ. ვიცი აქ რო გამოხვედი უკვე ნანობ. ბოლოს ხო არ გინდა აქ იყო და დაგდო. Yeah, ბედზე გავიჩიტე ფელიქს დესუზა და სანამ ვიღაცებს ვაყრი სხვას მოსკა მე გითხარი ამ ყვერს მიხედა თქო ამას მიხედა თქო ხო არ მithქვამს გენდომება ეს ბეთლი გააპიარო რჩევა მაქვს არავის ანახო არა რადგან როცა რება ვისად იგრძნობა მაგ თითქოს და ვიღაცამ ჩაგახმოვანა. იმდენჯერ შეგეცი რამდენჯერაც აქ დგომა ბიჭო დღეს შენი ნანე. არ მიყვარს დედანატირებით სალკარა ყლეზე მკიდია ქენი რამე. დამაჯერე რომ მოგვიგებ ქენი რამე. ცოტა მაინც გაგვიკაჩე ქენი რამე. რა ქვეყანა დაგვინგრიეს ქენი რამე. ეს დედა მოწყრული ქენი რამე. მიდი გადამალე გადამალე მალე შიო მაგრამ მიდი თვალმა ნახე დამანახე პაჩემიო მარა დაგაჯახე შიო დაგაჯახე რამე ქენი შულო ახლა მოსკა თვალებით მეხვეწება რო შემიშვიო. რამდენი პოეტი რამდენი უნიჭო რამდენი მომენტი რამდენი დღეა რამდენი განდონი ჭირდება პროექტს რომ თქვენ გადააკიდეთ 12 ყლეა. ჩვენ არ დავიწყებთ იმის გარღვევას ვინ ნაკლები ვინ ვინზე მეტი. ჩვენთვის ყველა ერთი ყლე ხართ ბიჭო როგორც ქართველებისთვის ჩინელები. შენ რო ჰოლივუდში გეთამაშა ვიცი ტელევიზორს ყველა გამორთავდა და შენ რო ლეკვა დაბადებულიყავი. ჯონ ვიკი არავის არ მოკლავდა. თქვენი ეს არჩევი არ არის იქნებით სეზონის მონები თუ ბოსები და ზუსტად თქვენნაირების ბრალია რომ ჯენზის აჯვამენ ეს უფროსები. მე ვამთავრებ კარიერებს ბევრი ვიცი ვენები რომ გადაისერა და აქ საკითხავი ისაა მარტო ძალიან მოგიგებთ თუ ისერა. აუ, დახურეს ძმა. ეს მაგარი იყო. ეს მართლა მაგარი იყო. ამის ღირსები არიან ეს ოთხი ბიჭი? და მერე თქვენ დაალაგეთ. ძალიან მაგრები არიან, ბრო. ძვალისთვის არ ანუ ბანი და ტაჰა არ მომისმენია ჯერ, მაგრამ ჯერჯერობით აა ესენი ქერავენ ვაფშე მთლიან სეზონს. ძალიან, ანუ პრო სამივე რაუნდი მესამეში იმენა მოკლეს ძმა. ძალიან მაგრები იყვნენ ეხა. პიზდეცი ფინალი იქნება ესენი versus ტაჰა და ბანი. აა უკვე იცით ფინალი რაც იქნება, ხო? ვაუ. წაღოლ თქვენ. შევქმნათ ხმაური! აქ ეგრევე 1/4, მერე ნახევარი და მერე ფინალი? სულ ეგ არის? მოიცა ერთი წამი, რას ქვია 1/4? What do you mean bro, 1/4? ანუ ესე ცოტა მონაწილე არის, რომ ტოპ 4-დან იწყება? That's so fucked up. რა ვიცი ძმა. ტეხავს პროსტა ესე ცოტა მონაწილე რო არის. გადაწყვეტილება. ძალიან მაგარი საღამოა და ერთი ანუ აზრი არა აქ. სამივე რაუნდი, აი უდაოდ სამივე რაუნდი წაიღეს ამათმა რა. პროსტა აი არ ვიცი. პირველ რაუნდში ფანჩებით გაიქერნენ, მეორე რაუნდში საკაიფო შესრულებაც ჰქონდათ, მესამე რაუნდი იყო რაღაცა თესლი პროსტა. და ამათ, ხო, ნუ ამათ პრობლემები სამივე რაუნდში ერთი და იგივე იყო. წესიერი ფანჩი ვერ მოვისმინე. შესრულებაზე ბოტანიკოსას ჰაერზე და სუნთქვაზე პრობლემები ქონდა, როგორც მაშინ BDM-ის ბეთლებში, ასევე აქაც. და ალში ყველაფერი მომწონს მაგ ბიჭის, პროსტა აი სუნთქვა უშლის რა და ხანდახან ცოტა წყალი ფანჩები რა და შიოსი კიდე ხო მახვილი და რაღაცნაირი სტილი აქვს რა, ანუ მაინც და მაინც ჩემი სტილი არ არის რა. და ახლა მთქვა პირველი ბეთლი არ გვექნება ისეთი სიგიჟეო და ნახევარფინალიდან უკვე გადაჭამენ ყველაფერს. კარგი ვნახოთ. მე მჯერა. ბიჭო და კამი და მოსკამ რო წაიღონ სეზონი მაგაზე რა აზრით ხართ? რაღაც თქმა მინდა რა. დღეს ჩემი ფავორიტი არის ეს ბიჭი. კამი არის ანუ მაგარი იყო ძალიან. აქ ამ ბეთლში განსაკუთრებულად დამევასა. სუპერ ბიჭები, ყველაფერი, მაგრამ ერთი ხო უნდა ავირჩიო. იო, ბრო. აი წეღანც გელაპარაკე, შენ პატარა რაღაცები გავარჩიეთ რა, ანუ ტიპი იმდენად 100%-ით არის ჩართული და ის აი რო ლაპარაკობს რა იმდენად 100%-ით ჰიპ-ჰოპია და 100%-ით ანუ ჩემთვის არის რა იცი ვიგრძნო ის რო ის არ მატყუებს რასაც მელაპარაკება რა. ძმები მინდა ანუ აი შევაფასო და ვთქვა რომ აი უმაგრესი ბროები ხართ. ანუ ძალიან მიხარია და მე ბედნიერი ვარ რომ ესეთი მაგარი ბიჭები გვყავს ქართულ ჰიპ-ჰოპში და აი ესე უყვართ და აი ესე უთმობენ და აუ შენი ფლოუები ბრო შენიც ძმაო აი ისეთი განსხვავებული სხვანაირები იყო და ისეთი თესლობა იყო და ისეთი მაგარი იყო რომ ანუ ვიკაიფე რა ბევრი სიტყვა ვერ გავეგე იმენა აი ყურში ვიჭერდი რომ პროსტა ბევრი სიტყვა ვერ გამეგო რა იმიტომ რომ ძალიან ძნელია მასეთი ფლოუთი პროსტა ძალიან დიდი შინაარსი ჩადო ხვდები და მე მგონი რომ პროსტა სიტყვებს არ ისროდი იქ რაღაცებს ამბობდი და ვცდილობდი დაგწეოდი ალბათ ჩემი მინუსი ის რომ ბოლომდე ვერ დაგეწე მაგრამ ნუ ბიჭებმა რაც ჩაატარეს დღეს აი ბრო ჩემი ხმა თქვენ ანუ ძალიან მაგრები ხართ აი ისე დაალაგეთ. ხო და ძალიან მაგარი ბიჭი ხარ ბრო ჩემი ხმა თქვენ რა თქმა უნდა ძალიან დავარცხნილად და ძალიან სუფთად და ძალიან უკვე აი პროფესიონალურად აკეთებთ იმას რასაც ეს ბიჭები სხვანაირად შვებიან ხვდები? აი ის ბაზრობს. აქვს დალაგებულები და შანსი არ დამიტოვეს ხვდები? თორე დიდი სიამოვნებით ბრაზერებო ჩემი ხმა თქვენ. პირველ რიგში მინდა ვთქვა ყველა BDM-ის არტისტზე, ვინც დღეს აქ გამოდის, მათთვის, ნუ ერთი გამონაკლისია, დანარჩენი 7 ადამიანი დღეს ამ ხელა სცენაზე პირველად არიან და ეს მათთვის მართლა იმხელა ნაბიჯია და იმედი მაქვს, რომ თითოეულ თქვენთაგანს შეგაყვარათ ამ ბიჭებმა თავი. მე ვიცი როგორი ადამიანები ხართ. მე ვიცი როგორი ვაჟკაცი ბიჭები ხართ. მე ვიცი როგორი კეთილი გული გაქვთ ერთსას და მეორეს. და ვამაყობ იმითი, რომ ჩვენთან მოხვედით და ჩვენთან ერთად აკეთებთ საქმეს. დარწმუნებულები ვიცი რომ ხართ, რომ ამითი არაფერი არ იწყება და არ მთავრდება. თქვენზე არაფერს არ ვიტყვი, ჩემი ხმა ამათ. იმიტომ რომ გეტყვით რატო არ ვამბობ, რა ცხოვრებაში პირველად ვაძლევ ლივერპულის გულშემატკივარს ხმას. მოკლედ ხო ძალიან მარტივი არის, გადავწყვიტო რაღაცები, მაგრამ მინდა მაინც აღვნიშნო, მე მახსოვს თქვენი პირველი ტური BDM-ში,. და მთლად ის არ იყო, რასაც ველოდებოდი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მიჩვეული ვარ ამ დონეს. ზოგადად ამ სივრცეში, რასაც შვებოდნენ ბიჭები აქ, თუნდაც კიბეში, ბათუმში. თუმცა მე მგონი რომ ძალიან სწორი გადაწყვეტილება იყო ჩვენგან, რომ მეორე ლიგა გაგვეშვა, დაგვეწყო, იმიტომ რომ ზოგი ძალიან დაიხვეწა, ზოგი ნაკლებად, მაგრამ მაინც დაიხვეწა, სქილები შემოგემატათ და ასე შემდეგ. მე მაგით ვამაყობ. რომ სხვა ახალ ლეველზე დაგაყენეთ ყველა, ვინც მინიმუმ ვინც აქ ხართ, ვინც გახვედით უმაღლეს ლიგაში. ორი წუნი არის, აი ძვალმა თქვა და სწორი თქვა, რომ შენ რა ფლოუებს და ტექნიკას იყენებ, ეგ ძალიან მაგარი ტექნიკაა, ბაზარი არაა, მაგრამ შენ როცა მაგას ტრეკში იყენებ, მანდ არა აუცილებელი მუსიკა იმენა სიტყვა სიტყვით გესმოდეს ტრეკში არა აქვს მნიშვნელობა, მთავარია ჟღერდეს. მაგრამ როცა შენ გამოდიხარ ბეთლში, სადაც ძალიან მნიშვნელოვანია მართალ, აი აქ მართალს იძახის. პირველად ვეთანხმები. და ასე შემდეგ და ბითებზე ვაკეთებთ, მაინც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ტექსტს. მე კი არა, ზოგადად გავიგებთ თუ არა. შენი ერთადერთი წუნი ეგ იყო. შენი ის რომ ყლაპავდი სიტყვებს, სუნთქვები არ გყოფნიდა და მედმოსი არაა ხო ამ სეზონზე? შენი პრობლემა. თქვენზე რა უნდა ვთქვა, არ ვიცი, ანუ მასტერ-კლასი იყო როგორც ყოველთვის და ჩემი ხმა მარც. ჩაიხუტეთ ძმებო ერთმანეთს. და მინდა რომ კიდევ ერთხელ გაამხნევოთ ჩვენი არტისტები. Let's go! არა, კამი მოსკა ძალიან მაგრები იყვნენ ეხა. აუ, სააღო, აი პერფორმანსი მესმის ძმა, ეს ძალიან კაი იყო. მოსკა რო ნახავს ამას გაუსწორდება. ეგ რო ვთქვი. მოსკა ძალიან მაგარი იყო, მაგრამ არა, კამი იმენა პიზდეცი იყო აქ, იმენა მაგრა უბერავდა ძმა.